24 წლის 26 ოქტომბერს, როგორც ვიცით, საქართველოში საპარლამენტო არჩევნები იმართება. ქვეყნის ისტორიაში ეს არის პირველი არჩევნები, რომელიც სრულად პროპორციული წესით ჩატარდება. მომავალ პარლამენტში მოსახვედრად აუცილებელია არჩევნებში მონაწილე პარტიებმა გადალახონ 5%. პარლამენტში სულ 150 დეპუტატია და მათ 4 წლის ვადით ირჩევენ. წელს ამომრჩევლების უმრავლესობა 90% ხმას ელექტრონულად მისცემს. ეს დროში აჩქარებს არჩევნების წინასწარი შედეგების გამოქვეყნებასაც. რა პროცესების გავლა მოუწევს ამომრჩეველს საარჩევნო უბანზე თელავის 17 საოლქო საარჩევნო კომისიის თავმჯდომარესთან ერთად ბატონ რევას გაიპარაშვილთან ერთად გავარკვევთ. როგორც მოგეხსენებათ, 2024 წლის 26 ოქტომბერს ჩვენი ქვეყნის ტერიტორიის 80%-ზე ტარდება ელექტრონული არჩევნები. Რა დახვდება, რაც ერთავაზობს ცენტრალური საარჩევნო კომისია ამორჩეველს. უბანზე შემოსვლისას კარებში დახვდება ნაკაიც მარეგულირებელი, რომელიც აი ესეთი ულტრაიისფერი ფარნის შემოწმებს მის მარკირებას. ამის შემდეგ ამორჩეველი პირადობის დამადასტურებელი დოკუმენტით გადაინაცვლებს რეგისტრატორების მაგიდასთან. აი ეს გახლავთ ვერიფიკაციის აპარატები. ეს აპარატები, ამ აპარატებში ჩატვირთულია კონკრეტული უბნის ამორჩეველთა სია. ეს აპარატები ერთმანეთთან არის სინქრონიზებული აი ამ აპარატით. ეს არ არის ინტერნეტთან დაკავშირებული, არის მხოლოდ კონკრეტული უბნის. ამორჩეველი მიაწვის რეგისტრატორს პირადობის დამადასტურებელ დოკუმენტს. ამის შემდეგ ჩამოატარებს ამ პირადობას რეგისტრატორი და დარწმუნდება ჩვენი ამორჩეველი და უკეთებს მარკირებას. მარკირება უკეთება მარჯვენა ხელის ცერათითზე. ამის შემდეგ, როდესაც ეს დარწმუნდება ჩვენი ამორჩეველი, გადასცემს აი ასეთ სახის ბიულეტენს. ეს გახლავთ სატრაინგო ბიულეტენი და თან უხსნის, რომ როგორ ხდება მისი შევსება. ამ ბიულეტენს აქვს დამცავი QR კოდი. ეს არის კონკრეტული უბნის განკუთვნილი ბიულეტენი და ეს სხვა უბანზე არ გამოდგება ელემენტარულად. უხსნის, რომ გააფერადოს საცდელი წრე, ამ საცდელ წრეს რეგისტრატორთან ერთად აფერადებს აი ესე და შემდეგ მისთვის სასურველი კანდიდატის წინ არსებული წრე გააფერადოს ხმისმიცემის კაბინაში. აქედან გამოსული, კაბინიდან გამოსული ამორჩეველი მიბრძანდება ვერიფიკაციის აპარატებში სასურველი გააფერადებული წრით, გააფერადა ერთი სასურველი წრე და შეუშვებს ხმისმიცემის აპარატში, ასევე ჩარჩო კონვერტში გამოაქვს დახურული სახით. ანუ ქვემოდან აი ესეთი მდგომარეობით შეუშვებს ბიულეტენს. აქ დაგვიფიქსირდება, რომ თქვენი ხმა მიცემულია. მანამდე არ ტოვებს ამორჩეველი შენობას. ნახებ, თქვენი ხმა მუშავდება და ამის შემდეგ თქვენი ხმა მიღებულია. ეს აპარატები ერთმანეთთან არის სინქრონიზებული. ამ აპარატებს აქვს ინდივიდუალური კვების წყარო. შუქის შემთხვევაში ჩვენ გვაქვს 8 საათი იმის რეზერვი, რომ იმუშაოს აპარატებმა. ასევე დამთავრების შემდეგ, როდესაც ყველა ბიულეტენი მოთავსდება და 8 საათი გახდება, ძალიან სწრაფად ეს ორი აპარატი, შეიძლება ზოგ უბანზე დაგვხვდეთ სამი აპარატიც, სინქრონიზებული არის ერთმანეთთან, ერთმანეთში გაცვლიან ინფორმაციას და ამოვიღებთ წინასწარი შედეგების ამონაწერს. ანუ ჩეკის სახით ამოდის ჩეკი, სადაც წერია თუ კონკრეტულად რამდენმა ამომრჩევლმა მისახმა და რომელმა საარჩევნო სუბიექტმა რამდენი ხმა მიიღო და რამდენი ბათილი ბიულეტენი იყო. ეს გახლავთ წინასწარი შედეგების ამონაწერი, რომლის შედეგებიც გადადის შემდეგ ეს წინასწარი შედეგები. როდესაც დამთავრდება არჩევნები, შემდეგ იხსნება ეს აპარატები და ხდება კიდევ ხელით გადათვლა. ეს ხელით გადათვლა არის პროცედურა, რომელიც ჩვენ 8 პროექტით ჩატარდა პილოტის სახით, სადაც ცდომილება არის ძალიან მცირე. ხელით გადათვლასა და აპარატების მიერ დაფიქსირებულ შედეგებში ფაქტიურად 100%-იანი შედეგი გვაქვს. ამის შემდეგ ამორჩეველი დატოვებს ხმისმიცემის შენობას. აი ეს გახლავთ პლანშეტი, რომელიც საშუალებითაც ხდება მონაცემების გადაცემა ცესკოს შესაბამის სერვერზე. წინასწარი შედეგების ამონაწერის დაბეჭდვის შემდეგ ხდება ამ აპარატების სინქრონიზაცია და კონსოლიდაცია. ფლეშკით გადმოვიტანთ ამ პლანშეტზე და შემდეგ შესაბამის სერვერზე გავგზავნით ცესკოში. ეს უკვე მომენტალურად იფინება ცესკო გოუჯიზე, სადაც ცნობილი იქნება წინასწარი შედეგები. ასევე ხდება
ამ პლანშეტით იმოქმნის დაწერა, რომელსაც ხელი გაგზავნა, რომელსაც ხელი თავსებს საუნო საარჩევნო კომისია სურათის სახით.